საქართველოს მშვიდობა რამდენიმე დღე გაგრძელდება. თბილისში დღეს დახვა მცირე თოვა შენარჩუნდება. დასავლეთ საქართველოში კი უნალექო ამინდია მოსალოდნელი. დღისით ჰაერი 5-10 გრადუსამდე გათბება. აღმოსავლეთ საქართველოში სინოპტიკოსები უმეტესად ღრუბლიან ამინდს ელოდებიან. ზოგიერთ რეგიონებში მოსალოდნელია თოვა და ნისლი. რაც შეეხება თბილისს, მცირე თოვა დედაქალაქში ხვალაც შენარჩუნდება. ტემპერატურა დღისით -1, ხოლო ღამით -5 გრადუსზე იქნება. თანახეთ როგორი ამინდია მოსალოდნელი საქართველოს კუთხეებში. We'll be right back.